А дискриминация луканом там так вообще ребята как газ деури с ассоциацией стал уж дома река как ожори зем та уси мосазреба да фиксира кожори дискмит кано проектис сва гвари ах махтебарат реалобас ар შეესაბამება миси веткмит сачиро кано проектис карга цакитхва да натло дайнахавен ром аранаери саптхи шемцвелис ар арис кано проектан დაკავშირებით განსხვავებული შეხედულებები აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებს კერძოდ უფლება დამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ნიკოლოზ მჟავანაძე აცხადებს რომ კანონში ბევრი უზუსტობაა და იურიდიულად გაუმართავია მივიღოთ მაშინ ეს კანონ პროექტი დიაში ამ კანონ პროექტს ჩვენ უჭერთ მხარს და ვფიქრობთ რომ ეს უნდა იქნას მიღებული რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი პრინციპული ერთ-ერთი ყველაზე პრინციპული ჩვენი მოთხოვნა რაც არის გახლავთ ის რომ კანონ პროექტის დანიშნულება და არსი იმ შემთხვევაში იქნება მას ვთქვით მიზანი მიღწეული თუ ის იქნება ეფექტური მექანიზმების შემცველი იმ პირთა წინააღმდეგ, ვინც დისკრიმინაციულ ქმედებას ჩაიდენს. კატეგორიულად ვეწინააღმდეგებით ინფორმით ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებას, რა ფორმითაც მიღებული იქნა ეს კანონპროექტი პირველი მოსმენით საქართველოს პარლამენტის მიერ.